მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ღვთისმეტყველების საათი. დღეს ჩვენი სტუმარი გვძანდება ღვთისმეტყველების დოქტორი, თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის პედაგოგი ირაკლი ორჟონია. Მადლობას მოგახსენებთ მოგზენებისთვის. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ თემაზე ქრისტიანული ანგელოლოგია. ეს საკითხი საკმაოდ ვრცელი თემა არის და საერთაშორისო კითხვაზე გადავედოდი, მინდა მცირე შესავალი გავუკეთო. Ჩვენ ზოგადი სწავლება ქრისტიანულ დოგმატიკაში გვაქვს ანგელოზთა შესახებ და ვიცით, რომ ანგელოზები არიან უსხელო არსებები, თუმცა სხეულობრივი გაგებაც ორგვარია, ერთი მსხრივ ღმერთთან მიმართებაში ისინი სხეულობრივები არიან, რადგან ღმერთი შემოუსაზღვრელია და უსხეულოა, ხოლო ანგელოზები კი სულიერი არსებები, გონიერი არსებები არიან, მაგრამ შემოსაზღვრელები არიან. Ვიცით, რომ 900-ია ანგელოზთა შესახებ, ზოგადი ცოდნა დოგმატურ სახელმძღვანელოებშიც არის, მაგრამ რას ეფუძნება ზოგადი ცოდნა, რა წყაროები გვაქვს ჩვენ მაგალითად ანგელოზთა შესახებ, რომ არის 900 და არა მაგალითად 10 ან 12 დასი? Რა სწავლებას ეფუძნება იგი? დიდი პატივისცემით მოგესალმები თქვენ, თქვენს მაყურებელს. კი ბატონო, შევეხოთ ამ თემას. როგორც თქვენ დაასათაურეთ, ქრისტიანული ანგელოლოგია რაც გულისხმობს საეკლესიო სწავლებას ანგელოზების შესახებ. Უფრო გასაგებად თუ განმარტავთ ამ ტერმინს, უპირველეს ყოვლისა უნდა აღინიშნოს, რომ ანგელოზებთან დაკავშირებული ყველაზე ფუნდამენტური ნაშრომი ეკლესიის ისტორიაში ეკუთვნის ადამიანს, რომლის სახელიც ცნობილია როგორც დიონისი ათენელი, და მისი ნაშრომები ჩვენამდე მოღწეული სახელწოდებით არეოპაგეტული კორპუსი. Აი, სწორედ ამ ხუთი ნაწილისაგან შემდგარ კრებულში, კვლავ გავიმეორებ, არეოპაგეტულ კორპუსში ერთ-ერთ წიგნს სახელად ეწოდება ციური იერარქიის შესახებ, თანამედროვე ქართულ თარგმანს თუ წარმოადგენთ, ძველი ქართულის, ანუ ეფრემ ცირის მიერ თარგმნილი სათაურის მიხედვით, ზეცათა მღვდელმთავრობისათვის, და სწორედ ამ ნაწილში, არეოპაგეტული კორპუსისა, წმინდა დიონისი არეოპაგელი საფუძვლიანად განიხილავს ანგელოზებთან დაკავშირებულ სწავლებას. ეკლესიის ისტორიაში მრავალი მოძღვარი გამოსულა ასპარეზზე და სხვადასხვა რაოდენობა გახმოვანებულა ანგელოზების დასებისა. Მაგალითად, ჩვენ თუ პატრისტიკულ ტექსტებს ნახავთ, ხვდებით ცნობას 12 დასის თაობაზე, ხვდებით ცნობას 100 დასის თაობაზე და ხვდებით ახლა რაოდენ იზრდება რიცხვი 12-დან და 9-დან 100-მდე, დიდი განსხვავება, არა? Ანუ სხვადასხვა რაოდენობა დასახელებულა, მაგრამ საკუთრივ საეკლესიო სწავლება, რომლის თანახმადაც ანგელოზთა დასების რაოდენობა 9-ით შემოიფარგლება, უკავშირდება სწორედ ჩვენ მიერ დასახელებულ პიროვნებას, წმინდა დიონისი არეოპაგელს და იმ წიგნს, რომელიც ჩვენ ვახსენეთ ზეცათა მღვდელმთავრობისათვის. წმინდა დიონისი არეოპაგელი სახელდები ჩამოთვლის, თუ რა დასები არსებობს ანგელოზებისა, და აქვე შეგვიძლია გავახმოვანოთ ეს ჩამონათვალი ასეთი მიმდევრობით: სერაფიმები, ქერუბიმები, საყდარნი, უფლებანი, ძალნი, ხელმწიფებანი, მთავრობანი, მთავარანგელოზნი და ანგელოზნი. ეხლა შეიძლება ასე დაისვას საკითხი: რითი ხელმძღვანელობს წმინდა დიონისე, როდესაც ანგელოზთა 9 დასის თაობაზე გვამცნობს? ხო, ეს ადამიანური ზრახვებით, ადამიანური გონებით მოფიქრებული ჩამონათვალი არ არის, ხო? მხატვრული ლიტერატურის არ იყოს, მას კონკრეტული წყარო, საფუძველი, საღვთისმეტყველო წყარო და საღვთისმეტყველო საფუძველი სჭირდება. და ჩვენ შეგვიძლია განვაცხადოთ თამამად, რომ წყარო წმინდა დიონისე არეოპაგელისა, როდესაც ის ამ დასების სახელწოდებებს გვაწვდის, ეს არის წმინდა წერილი. სწორედ იქ არის დასახელებული კონკრეტული დასები სახელდებით, და შესაბამისად წმინდა დიონისე არეოპაგელი, რომელიც განსწავლულია ბიბლიურ ღვთისმეტყველებაში წმინდა წერილში, ჩვენ გვთავაზობს ამ შესაბამის სწავლებას, რომ დასების რაოდენობა უსხელო ძალებისა წარმოდგენილი არის 9-ით. მაგალითად, აი, რამდენიმე მათგანზე გავამახვილებ ყურადღებას. როდესაც წინასწარმეტყველმა ესაიამ ხილვა განჭრიტა, უზენაესი ღმერთი ეცხადება მას, თეოფანია გამოიყენოთ ეს ბერძნული ტერმინი, იქ დასახელებული არის ერთ-ერთი დასი უსხელო ძალების, ამ შემთხვევაში სერაფიმები. წინასწარმეტყველმა ესაიამ იხილა უფალი სერაფიმებით გარშემო, ესე იგი ყოფი. წინასწარმეტყველი ეზეკიელი ხედავს უზენაეს, დასახელებული არის ერთ-ერთი დასი ანგელოზებისა, კერძოდ მოხსენებული არის ტერმინი ქერუბიმები. იმავდროულად ესაიასა და ეზეკიელიც ასახელებს კიდევ ერთ დას ანგელოზებისა, რომელსაც საყდარნი ეწოდება, და აი ასე თუ გავყვებით და ვნახავთ ძველსა თუ ახალ აღთქმას წმინდა წერილისას, ცხრავე სახელი დაფიქსირებული დიონისი არეოპაგელთან ამ ჩამონათვალში, სახეზეა წმინდა წერილში, და პირველადი წყარო ანგელოზების დასების გამსაზღვრელი, მათი სახელდების გამსაზღვრელი და რაოდენობის წარმომჩენი, რა თქმა უნდა, ეს არის წმინდა წერილი. თუმცა სისტემაში მომყვანი ამ სწავლებისა გახლავთ სწორედ ეს დიდი მოძღვარი, წმინდა პავლე მოციქულის მოწაფე, პირველ მეორე საუკუნეებში მოღვაწე წმინდა დიონისი არეოპაგელი. შეიძლება პავლე მოციქული ახსენეთ ახლა გამახსენდა, თქვენიც გაქვთ ეს ნაშრომში მითითებული ექვთიმე ათანელის ცნობა, რომ ერთ-ერთი წყარო ეს მისი ცოდნის იყო თავად პავლე მოციქული და მისგან
Eucra gardat mi-a dat serelis. Mem conta. Asta da se bise sahe. Getanh mebit. Swasagit când dacă avem și vreo ceile, ba igive logic și moșele, ba magram radgan cu ei nașene, ta cât și gulie este gawahmoanut. Ragat certi congratulii sahe trei, o dal ba cuen sau barșiem drum și sahe trei gawahmoan deba. Vitare ba setia. Zminda Dionis Europageli. Ragat sahe trei gani chila, o sehat sigur mebși arșev divar, imtor arșev bitiara da scuami martule bit zolda didros moit hos. Da igive sahe trei gani chila, o zminda maximi absarebeli. Dar rudesat Ioane Damascheli, Didi Mozuari, Moguianevit, Cers, Dogmatur Sahem Zoranelos, Martmai Deblurus, Arsmai Zedin, Cevinti, Gardamocema, Aškara, Vincit Snops, Amzels, Daskunas, Gamoitans, Marti Vadrom, Urivets, Aros, Snops, Rogurs, Cminda Dionis, Šroma, Sasvim, Maxim, Apsarblis, Komentarus. Sa interesul are, Išveli, Apsara, Cminda Maxim, Apsarblis, Gan Martebas, Rats, logicul a dat, Saputebulit, Cminda Maxim, Apsarblis, Gan Rudesat, Gan Martebas, Izileva, Imi Congredul, Isagit, Hisa, argumentația mu, Akstura, Tunda, Ios, Ase, Arame Dionis, Arupagelis, Saulebas, Romelšic, Cine gândește barcuteba? Tu ratom gândești la ratom mișcineți Dionise Areopagelii rom, este să gătiți așa unda cuvesmodes. Dar mă ce mi dai bunăbriuat gămiți dașe gătuarom. Rodesat șentan urtirtoba și modis ori adamien. Ei pirobita tu gavat să scrie tehlam surat. Irti argumentis gareșii geobneba ragatses. Meore geobneba magram imau drula dar argumentis șuelius. Logicura drogurtsun romel sunda miendo romlis mosazreba unda miigo. Albat îmi s-a vinsat argumente, au fost motaneli, mosazreba standardat. Ai am șemt cu așa, tu ghisezi în zilul istoriei și gada vina slăb. Sminda Ioane Damascheli, iziare, psiset, mosazreba, român s-a argumente, arahlau stan. Argumente, român s-a dat să ați armut gândit, sminda maxime se exegetica, mizgan și etman rebuli ararizda. Ai armua cine pasuri, tu când mirga armua nebuli, muscheba și sminda ectimia toneli, sminam zvar și s-a dat aset ramez guiubne, bacioni, maradis tot halit în apare, vinaidan. Avle muciculis ganaris, gan saululis, minda Dionis Areopageli, muciurebe birasacis am corpus, anu Areopagetul corpus, gadmosem, sangelul zeptan dacă au și rebuli, es arari mizgan gahmoane bulis sauleba, mismir mopic rebulis sauleba, aramet avle muciculis gan saululis, minda Dionis Areopageli, ahmoane psimas rațman, tauis droze, avle muciculis gan și es minada, tu când axenet, tauat avle muciculis, orice ucura da sahele bulis, ahmi muciculta și aris, adamin mic, mesamit samdic, nahtace bulida, man, sulierit sodnit, Şi თვისა ის მოძღვრება სწავლებარაც უხილავ სამყაროს უკავშირდებოდა, ამიტომაც ეს გარდა წმინდა ექვთიმე ათონელისა იცის იოანე დამასკელმაც და როდესაც არჩევანის წინაშე დგება, ვისი მოძღვრება გაიზიაროს და შემოიტანოს დოგმატურ სახელმძღვანელოში, რა თქმა უნდა დიდია წმინდა მაქსიმე აღსარებელი და მისი ცხოვრება მას ხატყობს და აქ ორი აზრი არ შეიძლება იყოს, მაგრამ დიონისე არიოპაგელთან დაცული სწავლება ეს არის 60 კულოს სწავლება და შესაბამისად პავლე მოციკულისგან გახმოანებული და შემდგომ კი დიონისესგან გამოთქმული მოძღვრება არის გაზიარებული წმინდა იოანე დამასკელის მიერ. ჩვენ ვიცით რომ 900-ს შორის აი რა ურთიერთ მიმართება უნდა იყოს, უფრო სწორად კითხოს ესე დავსვამ. დიონისე არიოპაგელის მიხედვით ვიცით რომ 900-ს აქვს ესე ზემორე გადმოცემს ქვემოდას საღთონება საღთომაგს. Mati, angeluze bis mizenice, amas sarmuat din sunise, maradi suplisa gen istrapuian, rautiert tamu ki debuleba, da se pșori, șezile bătore, magaltet, cu emota dasma, madlit ca ostrot se motas, asi șemdic. Gibadon, tu când șegi tvasat, șeveți de biro, mogle da la conura de gauce pasuri. Tavat dionise era pagalis mihevit, adamie se schadeba, cu alaze cu emota, cum angeluze da si dan, angeluze. Da tu adgami în sulir, abtu nezicari, adgami în sulir, abtu se ganciuri, tau mașii sahtu neba, sa ima galtat, cu se țin asta, nu tu se ețhade ba angeluzi, mașii și eleba se rama pe pimiga ganciuri, tau ims tu aris is sulir, si ma glaze ganciuri, tau se rapim smagra, tion se rapa galis mihavit, ețhade ba cuemu da sis angeluzi, nu glaze se tu cad mitzhre da sis angeluzi. Raurti mi marteba, mașuris, am tasev șuris, da și izleba tu ara, ca vim vorbi cu tvas, cuemu da sma magaltat, Zemodas, pentru că mi-i sin maradi suplisa că nu-i strapuie. Ibatona, ai și ghit hoas absolutul, ad logicul și ghit hoa, romul să se sabam și să ahti smet olo pasohi, e zebneba, e clesis mama ta și romul și. Modi, da se utcat, vitare ba și mdegia, rodesat, camni zgmerti, angelozur samparos, da e serti buneba, calcul hipostase și ceați armocenil, angeloze bierti bunebi se aniarian, tumsa hipostazurat, hobe nertmaiti sagan. Isini arseboba și șemodian zhradasit. Ai achedan David Scribdi, pasul este gata, mastu, nici echit cu isat. Ara, erti dasit, ara, este ghi, erti perovanim dugumarobit, ara, metit scharadasit. Eu aș elba, vreau să am, tu ești echit cu isat, de erti echit cu așa și amatos, ratom scharadasit, ara, erti dasit, mizezi, canmarte buli, arugurți, mina Dionis este în asevet, mina Maximia Psarabel, în romel, stau adari, canmarte beli, Dionis are pe agel, am stau lebebise. Asta e tramez guvni, pe urbe, moțoare. Olis odne gmertma, it sodarat, intațin,
რომელი უსხეულო ძალა, როგორ არჩევანს გააკეთებდა, ღმერთთან ურთიერთობაში, ანუ მადლმოსილების დამტევნელი, ვინ როგორი, ესე იგი, ხარისხით იქნებოდა, აი ამის შესაბამისად შემოიყვანა ისინი არსებობაში. ისინი, ვინც უფრო მეტად შეიყვარა საკუთარი ღმერთი, და ამას წინდაწინ ხედავს უზენაესი, ამას მინდა ხაზი გაუსვა, ყველაზე აღმატებულ დაში არიან დამკვიდრებული და მათი სახელი ჩვენ უკვე რამდენიმე გზის გავახმოვანით, ესენი არიან სერაფიმები. შემდგომ უკვე ეს იერარქიული, ასე ვთქვათ, საფეხურები ნელ-ნელა ზევიდან ქვევი ჩამოდის, მეორე საფეხურზე ქერუბიმები, მესამე საფეხურზე საყდარნი და ასე შემდეგ. შესაბამისად, 900, ეს არის საღვთო განგებულებით და ყოვლისოდნეობით გამჭვრეტილი მოცემულობიდან გამომდინარე ანგელოსთან ყოფობაში შემოყვანისას მათი ამ ფორმით წარმოჩენა შესაბამისი სახელების მიხედვით. ანუ რაც უფრო აღმატებული დასია, მადმოსილება და განმარტოთ რა იგულისხმება მადმოსილებაში, საკუთარი შემოქმედის სიყვარული. მადმოსილებაში ეს უგულისხმება უფრო აღმატებული ხარისხით არის წარმოჩენილი. რაც უფრო ქვევი ჩამოვდივარ და ყველაზე უქვემოისი დასი ანგელოსთა დასია, საკუთრივ ანგელოსთა დასი მოდით ასე დავასახელოთ, იქ ყველაზე ნაკლები სიყვარულია საკუთარი შემოქმედისადმი, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ რაიმე ბოროტების წყარო იქ არსებობს. რამდენიც მისი სურვილი იყო, ანუ ამ ანგელოსთა დასში გაერთიანებული უსხეულო ძალების სურვილი იყო, იმდენ მიეცათ მათ უზენაესი ღმერთისაგან, კვლავ გავიმეორებ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ რაიმე ნაკლულოვანება არსებობს მათში. აი თქვენ შეკითხვა დასვით, არ შესაძლებელია თუ არა ანგელოსთა დასებს შორის გარდანაცვლება? აი შეიძლება თუ არა ანგელოსთა დასიდან უსხეულო ძალა მთავარანგელოსში გარდავიდეს, ან ასე შემდეგ, უფრო ზემოთა დასში? ისინი მარადის წინ მისწრაფვიან საკუთარი შემოქმედისკენ და როგორც მინდა ეფრემასური გვასწავლის, გარდანაცვლება დასებს შორის უსხეულო ძალების არასოდეს არ მოხდება. ეს არის შეუძლებელი მოვლენა. შეიძლება ვიღაცა მიკითხოს, რატომ? თუ მუდმივად წინ სწრაფვა, რატო არ შეიძლება სიტყვაზე ქერუბიმი სერაფიმი გახდეს, ხო? დაწინაურდა იმ მადმოსილებაში, რაც მას გააჩნია და მიაღწია იმ ხარისხს, რაც სერაფიმისთვის იყო ბუნებრივი და რატომ არ შეიძლება მას სერაფიმი ეწოდოს? ანუ გარდაინაცვლოს იმ დაში, რომელიც უზემოესია. პასუხი არის, ჩემი არის ძალიან მარტივად გასაზრებელი. თუ კი სერაფიმი დარჩებოდა იმ მდგომარეობაში, როგორშიც ის ღმერთმა შექმნა, მაშინ შეიძლებოდა ქერუბიმ იმას დაწეოდა, თუ შეიძლება ეს სიტყვა გამოვიყენოთ, მაგრამ რადგან ყველა დასის უსხეულო ძალა მუდმივად წინ მიისწრაფვის, რომელიმე დასის, უქვემოესი დასის, ასე ვთქვათ, დაწევა, ყოფითი ტერმინები უნდა გამოვიყენოთ, სხვანაირად არ გამოითქმის ეს შესაბამისი სწავლება, დაწევა და იმ შესაბამის დასში გარდანაცვლება შეუძლებელია, რადგან წინ მსბრბოლი მუდმივად უსწრებს უკან უკუ შედგომილს და ეს პროცესი არის დაუსრულებელი პროცესი. ესეთი შედარება, ესეთი ყოფითი მაგალითიდან, კინის და ბამბის სხეული რო ჩააგდო უფსკრულში, ვერასოდეს ვერ დაეწევა, თუ რამე არ შეაფერხა და შე. თუმცა ორივე მოძრაობს, ორივე გადაადგილდება. მუდმივად იმოძრაობს. კი ბატონო, გეთანხმებით. მშვენიერი მაგალითია, უფრო კარგად გასაზრდელად საკითხის. წმინდა წერილიდან არაერთი უწყება გვაქვს ანგელოსთა შესახებ. არა მხოლოდ წმინდა წერილიდან, არამედ საღვთისმსახურო წიგნებში, მაგალითად დელს, ღვთელმოქმედების დროს მრავალი ლოცვებია, სადაც ჩვენ კითხულობთ, რომ ანგელოზები შეეწევიან დელს ღვთელმოქმედებაში და თანამონაწილეობენ, მაგალითად წირვის თუ სხვა მსახურების დროს. ღვთისმშობელსაც, მაგალითად ახალ აღთქმაში, უფლისაგან, ანგელოზისაგან ეუწყა მაცხოვრის შობა, მესიის მოსვლა. თუმცა ისე ცნობილია, რომ ადამიანს თავდაპირველად და თავიდანვე ებრძვის დაცემული ანგელოზი, ანუ დაშმაკი, შეიძლება ასე ვახსენოთ, რა სწავლება არსებობს მის შესახებ, როდის მოხდა ანგელოზთა დაცემა და რა იყო მიზეზი, განმაპირობებელი, ეს ახლა სამი შეკითხვა, მაგრამ შეიძლება სამივეზე თანმიმდევრულად ვისაუბროთ. რა იყო მიზეზი ანგელოზის დაცემისა, რა სასახელებენ ამის შესახებ მანები? ერთი რამ თამამაჩებელია თქვათ, აი ზოგადი მიმოხილვით დავიწყოთ, მანამ სანამ ჩვენი პირომშებლები დაეცემოდნენ, 60-ში აღსრულდებოდა ეს შეცოდება, რასაც წმინდა წერილი მოგვითხრობს. აქვე მინდა გითხრათ, რომ თუ კი ჩვენ საეკლესიო წყაროებს შევისწავლით, იქ პირდაპირ არის მითითებული, რომ რომელ დღესაც შეიქმნა ადამი და ევა, იმავე დღეს მოხდა დაცემა. ანუ ეს არის ჰექსემერონის რიგით მე-6 დღე, ჩვენი უფრო გასაგები ტერმინოლოგიის გამოყენებით ეს არის პარასკევი დღე და იმავე მე-6 დღეს, ანუ იმავე პარასკევ დღეს ჩვენი პირომშობლები ეცემიან. შესაბამისად, ეს საკმაოდ ვრცელი საკითხია, შეიძლება ცალკე გადაცემაში წეროს ამაზე. კი ბატონო. როდ კომენტარი გავაკეთე, რადგან შეიძლება მაყურებელს გაუჩნდეს კითხვა და რა თქმა უნდა ამ კითხვაზე პასუხი გაცემულია თქვენს მიერაც და თქვენს ნაშრომშიც, მაგრამ ასე ვთქვათ, ვრცელი საკითხია და ამიტომ ბოლომდე არ გავაკეთე. დეტალებს არ ვეხებით, კი ბატონო, იმიტომ რომ საკმაოდ დიდ დროს მოითხოვს განხილვა. გეთანხმებით აბსოლუტურად, რომ უფრო მეტი გარკვეულობა იყოს მაყურებლისთვის და მსმენელისთვის. მე მინდოდა ამით განმესაზღვრა კონკრეტული დრო, ანუ ჰექსემერონის მე-6 დღეს, სამყაროს ისტორიის მე-6 დღეს უკვე ანგელოზი დაცემული. ანუ წინ უსწრებს ანგელოზის დაცემა ადამიანს. შესაბამისად, წინარე დღეებში უნდა ვეძებოთ კონკრეტული ჟამი. ჩვენ თუ პატრისტიკულ წყაროებს შევისწავლით, იკვეთება ორი პასუხი.
თუ როდის დაეცა ანგელოსი. Ერთი პასუხი უკავშირდება წმინდა გერმანე კონსტანტინოპოლელს, დიდ მოძღვარს, მეორე პასუხი დაცული არის ნეტარი ავგუსტინეს ეგზეგეტიკაში. Მოდით დავიწყოთ წმინდა გერმანე კონსტანტინოპოლელით. Დიდი მოძღვარი ასეთ რამეს ამბობს. Angelozis dacema mohta hexemeronis rigit meotxe dges. Ano chveni pirvel mshoblebis sheknamde 2 dghit adre. Rigit meotxe dges. Ekha tavistava tsqadia man unda migvititos tsqaroze. Saidan miichnevs is ro meotxe dghia shesakmisa Angelozis dacema. Is asakhelebs Iobis tsignis. Kerzot Bibliashi shemavali ert-erti tsigni Iobis tsigni ase ezodeba mas. Erdgan aset utsqebas gvamtsnobs. Rodesats ghmerti khmnida Zes, მთვარესა და ვარსკვლავებს, ანგელოზები განადიდებდნენ საკუთარ შემოქმედს. Წმინდა გერმანე ასეთი სახის მსჯელობას გვთავაზობს. Რატომ გაამახვილა იობის წიგნმა ყურადღება? ნათობებზე. ხო, ნათობების შექმნის დღეს, ანუ რიგით მეოთხე დღეს, ანგელოზები ადიდებდნენ საკუთარ შემოქმედს. Ეხლა უფრო გასაგები გავხადოთ საკითხი, ანგელოზები მარადის უგალობენ საკუთარ შემოქმედს. საეკლესიო სწავლება ასეთია. Სხვა ტერმინის გამოყენება შეგვიძლია, დაუდუმებლად განადიდებენ საკუთარ შემოქმედს. Რისი თქმა მინდოდა, იცით, ანგელოზები ღმერთს განადიდებენ ჰექსემერონის პირველ დღესაც, როგორც კი ისინი არსებობაში შემოდიან, მეორე დღესაც, მესამე დღესაც, მეოთხე დღესაც და ასე შემდეგ, დღევანდელ დღესაც. Შესაბამისად, რატომ გამოკვეთა იობის წიგნმა საკუთრივ მეოთხე დღე? Ამის მიზეზი რა იყო? Და წმინდა გერმანეს მოაქვს განმარტება, რომელსაც ამ შემთხვევაში ჩვენ ეფუძნებით. Რადგან დროის ჩვენეულ ათვლაზეა ლაპარაკი, თავისთავად ცხადია, ჩვენ ადამიანები ვარ და ჩვენეული ათვლა გვჭირდება მოვლენის შესაფასებლად. Რადგან ჩვენეული გაგებით და ჩვენეული გააზრებით დროისა, ზეცაში ამბოხი ჰექსემერონის რიგით მეოთხე დღეს აღსრულდა და სწორედ მაშინ დაუტევეს მათ თავიანთი მშობლიური წიაღი, ანუ ზეცა, ანუ ღმერთთან ახლოს მყოფობის მდგომარეობა შეიცვალა და საეკლესიო სწავლებით მოგეხსენება, დედამიწაზე იქნენ გარდამოყრილნი, ასეთ რამეს გვეუბნებიან ეკლესიის მამები და არა მარტო, მათ შორის წმინდა წერილშიც იგივე სწავლება წარმოდგენილი და ეს იხილეს დანარჩენმა ანგელოზებმა, ანუ ზეცაში დარჩენილებმა, კეთილი არჩევანი შემნარჩუნებელმა ანგელოზებმა, მათ საკუთარი შემოქმედი კიდე უფრო დიდი მადლიერებით, კიდე უფრო დიდი გულისხმიერებით განადიდეს. Ანუ უფრო სხვა კუთხიდან თუ შეიძლება იგივე შინარს ცოტა განსხვავებულად ვიტყვი, უფრო გასაგები გახდეს. Როდესაც ზეცაში დარჩენილი დაუცემელი ანგელოზები ხედავენ შედეგი, როგორი დადგა ღმერთთან დაპირისპირების მიზეზით, რომ ზეციური წიაღი დაუტევა გარკვეულმა ნაწილმა უსხევლო ძალებისა და უკეთურებაში შთაეკვეთა, კიდე უფრო აღმატებული მადლიერებით და სიყვარულით განადიდებენ საკუთარ შემოქმედს და აი მიზეზი იობის წიგნის ავტორისა, როდესაც ის გვიკონკრეტებს, რომ მეოთხე დღეს მზე მთვარე და ვარსკვლავებს ადიდებდნენ ანგელოზები, გახლავთ სწორედ ეს. Დაცემა ამ დროს აღსრულდა, ზეცაში დარჩენილი ანგელოზები ღმერთს უფრო მეტი გულმოდგინებით განადიდებენ და აი ეს სწავლებაა მოტანილი ბიბლიურ წიგნში, ძველი აღთქმის ბიბლიურ წიგნში, რომელსაც იობის წიგნი ეწოდება. Ეს გახლავთ პირველი აზრი პატრისტიკულ ლიტერატურაში დაცული, რა შეხება მეორეს, ნეტარი ავგუსტინე. Ის გვეუბნება, რომ ანგელოზის დაცემა მოხდა პირველ დღეს, ჰექსემერონის პირველ დღეს. Ანუ ამ სამყაროს ქმნილების, მოდი ჯობია ეს ტერმინი გამოიყენოთ, ქმნილების შემოყვანისთანავე, მალევე პირველი დღე მოგეხსენებათ, დროს თუ გამსაზღვრავთ, დასაწყისია, ესე იგი ამ ქვეყნიერებისა, რა? ამ საკითხთან დაკავშირებით მაცხოვრის პასუხი ფარისევლებთან, დასაბამად კაცის კვლევა. Აი ზუსტად ამას ეფუძნებათ ნეტარი ავგუსტინე, ისე როგორც წმინდა გერმანე კონსტანტინოპოლელს, მასაც უნდა ქონდეს არგუმენტი, უარგუმენტოდ საღვთისმეტყველო სწავლება არ გამოითქმის, ყველა დებულება, ყველა მოძღვრება შესაბამისი არგუმენტებით არის გასამყარებელი. Რა არის ნეტარი ავგუსტინის არგუმენტაცია, რომ ანგელოზი დაეცა ანგელოზთა დაცემა მოხდა პირველ დღეს. Ასეთ განმარტებას გვთავაზობს ის სახარებაში ერთგან მაცხოვარი ამბობს შემდეგ სიტყვებს. ეშმაკი მამა თქვენი დასაბამიდან კაცისკვლელი იყო და ჭეშმარიტებაში არ დაემკვიდრა. ნეტარი ავგუსტინე ასეთ განმარტებას გვთავაზობს. აქ ეს წინადადება ორ ნაწილად უნდა დავყოთ. Და ეხა ამჯერად ცალ-ცალკე წარმოადგენთ. ეშმაკი მამა თქვენი დასაბამიდან კაცისკვლელი იყო, პირველი ნაწილი დასრულდა და ჭეშმარიტებაში არ დაემკვიდრა, დამასრულებელი ანუ მეორე ნაწილი წინადადებისა. Ტერმინი დასაბამიდან ამ ციტატაში დამოწმებული ეშმაკი მამა თქვენი დასაბამიდან კაცისკვლელი იყო. Ამ შემთხვევაში გვიჩვენებს იმას, რომ როგორც კი ადამიანი შემოვიდა არსებობაში, ყისვე ანგელოზი დაუპირისპირდა მას, რადგან უკვე დაცემულ მდგომარეობაში იმყოფება და ღვთის ხატისებრიობის საკუთარ თავში დამტევ ქმნილებას, ანუ ადამიანს ის ასე მშვიდად და მარტივად ვერ შეიწყნარებს. ესე იგი განცხოველებული სიძულვილი, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, უპირისპირდება და აი ამის მაჩვენებელია ადამიანის შექმნისთანავე მისი სურვილი, ანუ დაცემული ანგელოზის სურვილია, რომ დაუპირისპირდეს ღვთის ხატისებრიობის მქონეს. მაგრამ იგივე წინადადება
ჩვენ სხვა რამესაც გვასწავლის, როგორც აგრძელებს განმარტებას ნეტარი ავგუსტინე. Კერძოდ, იმისთვის რომ სწორად გავაცნობიო რომ ჩინა არის ამ წინადადებაში დაცული, ერთი ესე იგი მნიშვნელოვანი ჩარევა უნდა მოვახდინოთ ნეტარი ავგუსტინეს სწავლების შესაბამისად. Ტერმინი დასაბამი უნდა გავაორმაგოთ, რას გულისხმობს გავორმაგება. Ამჯერად უკვე ავგუსტინეს ვერსიას ვიტყვი სახარებისეული ამ ციტატისა. Მაცხოვარი შემდეგ სიტყვებს გვეუბნება. Ეშმაკი, მამა თქვენი დასაბამიდან კაცისკვლელი იყო და დასაბამიდან ჭეშმარიტებაში არ დაემკვიდრა. Ანუ ერთგზის გამოყენებული ტერმინი დასაბამი წინადადების ორივე ნაწილს მიემართება, რომ ეშმაკი დასაბამიდანვე კაცისკვლელი იყო, ამას განგვისაზღვრავს და რომ დასაბამიდანვე ჭეშმარიტებაში არ დაემკვიდრა. Როგორ იწყება წმინდა წერილი? დასაბამად ხნა ღმერთთან საიდა ქვეყანა. Ეს დასაბამი ძალიან ჩაღრმავების შესაძლებლობა ჩვენ ახლა არ გვეძლევა და მოკლედ თუ შევაჯამებთ უტოლდება რიგით პირველ დღეს, ჰექსემერონის რიგით პირველ დღეს, რა დროსაც არსეობაში შემოდიან ანგელოზები. Აი ამიტომაც, რადგან წმინდა წერილმა და საკუთრივ მაცხოვარმა ჩვენ გადმოგვცა სწავლება, რომ ეშმაკი დასაბამიდანვე ჭეშმარიტებაში არ დამკვიდრდა, ეს მიგვითითებს იმას, რომ სამყაროს ისტორიის დასაწყისში, ანუ უფრო გასაგებად თუ ვიტყვით, ჰექსემერონის პირველ დღეს ზეცაში მოხდა ამბოხება საკუთარი შემოქმედის წინააღმდეგ, ამ გარკვეული უსხეულო ძალებისა და ისინი გარდამოყრილნი იქნენ, ასე იგი, დედამიწაზე. Როგორც უკვე ვთქვით, საეკლესიო წყაროებში ეს ორი მოსაზრება იკვეთება, ორივე წარმოადგენთ, გავახმოვანეთ და აი ესეთ შეჯამების სახით ასეთ რამ შეიძლება ითქვას. Მამების უმრავლესობა მიუთითებს ამ პარტავნებას ეშმაკის დაცემის მიზეზად. Რა იგულისხმება ამ ნებაში? Ამის შესახებ რო ვისაუბრეთ? Გეთანხმებით, საეკლესიო ლიტერატურაში, როდესაც საუბარია ანგელოზის დამცემელ ნებაზე, ერთხმად ყველანი განაჩინებენ მოძღვარნი, რომ ეს არის ამ პარტავნება. Რომლისგანაც შემდგომში უკვე დანარჩენი ყველა უკეთურება და ყველა უნება იშვება. Ანუ ამ პარტავნება არის მშობელი დანარჩენი გაუკუღმართებისა, მაგრამ პირველი სათავე უკეთურების მოქმედების სწორედ ამ ნებიდან იღებს დასაბამს. Მაგრამ საქმე ისაა, რომ მხოლოდ ამ ერთი ტერმინის მოშველიები ჩვენ საქმის არში წვდომის შესაძლებლობა არ გვეძლევა. ვიღაცამ რო უკითხოს რა არის ამ პარტავნება, უფრო მეტად იქნებ დაკონკრეტდეს. Ჩვენ თუ შესწავლილი არა გვაქვს სათანადო ლიტერატურა, პასუხისგაცემა ძალიან რთული იქნება, ხო? Ამ პარტავნება არის, მოდით ასე ვთქვით, რაღაც აბსტრაქტული მოცემულობა, რომელსაც როგორ უნდა შეეხო და საიდან უნდა მიიდგე და როგორ უნდა განმარტო, ძალიან რთულად გასაზრებელია, ხო? Ან თუ დამოუკიდებლად დაიწყო ადამიანმა განმარტება, რამდენი კაცი იქნება, იმდენი ეგზეგეტიკა გამოგვივა, ხო? Როდესაც ეკლესიის მამები ამ საკითხს ეხმიანებიან, ამ პარტავნების რაობა რაში მდგომარეობდა, რამდასა უსხეულო ძალა და როგორ უნდა გავიაზროთ ამ ტერმინის ქვეშ ასე იგი წარმოდგენილი მოქმედება, ძალიან საინტერესო კომენტარს გვთავაზობენ და კომენტარის შეჯამება ამ ფორმით შეიძლება იყოს წარმოდგენილი. Სანამ ღმერთი შექმნიდა ადამიანს, ანგელოზები უკვე შექმნილნი არიან, წინდაწინ გაუცხადა უზენაესმა, რომ სამყარო არ შემოიფარგლებოდა მხოლოდ ერთი გონიერი არსებით. ამ ცოდნას ღმერთი ანიჭებს ანგელოზებს. Ანუ ეს ცოდნა მათ მიიღეს, რომ თურმე დადგება შესაბამისი ჟამი, როდესაც მყოფობაში შემოვა მეორე გონიერი არსება, რომელიც ადამიანის სახელით არის ცნობილი. თუმცა ეს ფაქტი ჯერ არ მომხდარა. Ანუ ჰექსემერონის მეექვსე დღემდე ხდება ეს მოვლენა. იმავე ანგელოზებმა საღვთო ცოდნასთან ზიარების შედეგად გაიგეს, ასე გრძელდება ეს ეგზეგეტიკა, რომ ადამიანი, რომელიც მომავალში შეიქმნება, სიკეთეში არ დაიმკვიდრებს და ის აღასრულებს შეცოდებას და დაეცემა. Ანუ ცოდვის თანაზიარი გახდება. ეს მეორე საფეხური თუ შეიძლება ითქვას ცოდნაში წარმატებისა ანგელოზების. იმავე ანგელოზებმა საღვთო ცოდნასთან ზიარების შედეგად შეიმეცნეს სულიერად, რომ ღმერთი ადამიანს დაცემულ მდგომარეობაში არ დატოვებს. Და იმავდროულად, კიდევ უფრო მეტად გამოუკვეთოთ საკითხი, ანგელოზებმა ღვთის მადლით მიიღეს ცოდნა, რომ ადამიანის გამოხსნა მოხდებოდა ზეღმერთის განკაცების შედეგად. აქ ერთი რამე უნდა დავაკონკრეტოთ. როგორც ეკლესია გვასწავლის ღვთის სამპიროვნულობას, ასეთივე ყავთ შემეცნებული ანგელოზებს საკუთარი შემოქმედი. ანუ როგორც საეკლესიო დოგმატების მიხედვით, მამა, ძე და სულიწმინდა ასე გამოითქმეს შესაბამისი ტერმინოლოგია და სწავლება, ღმერთი ერთარსი სამპიროვანი, ასეთივე ერთარსი და სამპიროვანი ღმერთი ყავთ შემეცნებული ანგელოზებს და აი სწორედ ეს ცოდნა მიიღეს, რომ ყოვლადწმინდა სამების მეორე ჰიპოსტაზი ქვეყნიერებაზე მოევლინებოდა ადამიანად, როგორც სრული ღმერთი და სრული კაცი ისე მოვიდოდა, რომ დაცემულ მდგომარეობაში ყოფი ადამიანი გამოეხსნა. აი ახლა მივედით უკვე საკვანძო ყველაზე მნიშვნელოვან ადგილამდე. ადამიანის დაცემის შედეგად ჩვენს ბუნებაში შემოვიდა ცვალებადობა. მაგალითად, წმინდა მაქსიმე აღსარებელი როცა განმარტავს დაცემის შედეგები როგორ გამოვლინდა ჩვენეულ ბუნებაში, ასეთ სამ ტერმინს გვთავაზობს. ეს არის მოკვდავობა, ეს არის ხრწნადობა და ეს არის მოწყვლადობა.
უფრო გასაგება თუ იტყვით, 64-ში მყოფი ადამიანი არის უკვდავი, მაგრამ შეცოდების შედეგად ხდება მოკვდავი. 64-ში მყოფი ადამიანი არის უხრწნელი, მაგრამ შეცოდების შედეგად ხდება ხრწნადი. 64-ში მყოფი ადამიანი არის მოუწყვლელი, მაგრამ შეცოდების შედეგად ხდება მოწყვლადი. Როდესაც ღმერთი განკაცდა, მან მიიღო ჩვენეული დაცემული ბუნება, რაც გულისხმობს ცოდვის შედეგებს, რაც აისახა ჩვენს ბუნებაში დაცემის შემდგომ. Ანუ მაცხოვარმა მიიღო არა ცოდვი დაუცემელი ადამიანის ბუნება, რომელსაც ყურნება არ სჭირდებოდა და იმის მიღება მაშინ გამოვიდოდა, ესე იგი, აი ამ დაცილებულ იმ რეალობას და ჭეშმარიტებას, რაშიც ადამიანი იმყოფებოდა. Არამედ მიიღო ისეთი ბუნება, როგორც ადამ შეცოდების შემდგომ ჰქონდა და ჰქონდა სწორედ კაცობრიობა ზოგადად ეს ბუნება გაგვაჩნია ცოდვის აღსრულების შედეგად გამოვლენილი შედეგების დამტევი ბუნება. კვლავ გავიმეორებ, ეს არის ხრწნადი, ეს არის მოწყვლადი და ეს არის მოკვდავი ბუნება. ეხლა აი ამ სწავლებით აუცილებლად უკან უნდა დაუბრუნდეთ, როდესაც ანგელოსთა დასებმა ღვთისაგან მოისმინეს სულიერად სწავლება, მოძღვრება, წინასწარმეტყველება, მოდი ასე დავარქვათ, იმის შესახებ, რომ დადგებოდა შესაბამისი ჟამი, როდესაც ყოვლადწმინდა სამების მეორე ჰიპოსტაზი ადამიანად მოევლინებოდა ქვეყნიერებას, მაგრამ ეს ბუნება იქნებოდა ხრწნადი, მოკვდავი და მოწყვლადი, გარკვეულმა ნაწილმა უსხეულო ძალებისა აღარ მოინდომა თაყვანი ეცა ისეთი ღმერთისთვის, რომელიც იმგვარად დაიმდაბლებს საკუთარ თავს, რომ ანგელოზე უფრო დაბლა დადგება. მოგეხსენებათ, რომ ანგელოზური ბუნება მხოლოდ სულიერი ბუნებაა. მისი ბუნებისთვის, რადგან იქ ხორცი არ არის, არც სიკვდილია შესაძლებელი, ფიზიკური სიკვდილი გულისხმობა თავისთავად ცხადია, არც ხრწნელებაა შესაძლებელი და არც მოწყვლადობაა, მოწყვლადობას განიცდიან ისინი. შესაბამისად, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, საკმაოდ რთულად აღსაქმელი და გასაგების სწავლება, რადგანაც ანგელოზთა გარკვეულმა ნაწილმა გააცნობია, რომ თურმე ღმერთი ისე დაიმდაბლებს საკუთარ თავს, რომ ხრწნადი, მოკვდავი და მოწყვლადი ადამიანი გახდება და ასე მოვა წუთი სოფელში, აღარ მოინდომა მისი თაყვანისცემა და აი სწორედ ამ მოქმედებას საეკლესიო ლიტერატურაში ეწოდება ერთი ტერმინი, რაც ამპარტავნების სახელით გამოითქმის. მოდით, მაინც მინდა შევაჯამო ერთი წინადადებით, ანგელოზების იმ ნაწილმა, რომლებსაც ეშმაკები ეწოდებათ, ესე იგი, საღვთისმეტყველო ლიტერატურაში, ვერ დაიტიეს საღვთო სიმდაბლე. Ანუ ღმერთის განკაცება, ეს არის ღმერთის დამდაბლების შედეგად აღსრულებული მოქმედება. ის, ვინც მარადიულია, დაუსაბამოა, გარეშემოუწერელია, დაუსრულებელია, იღებს ისეთ ბუნებას, რომელიც მოკვდავია, ხრწნადი და მოწყვლადია. Და საეკლესიო ლიტერატურაში ამ მოქმედებას, ანუ ღმერთის განკაცებას, გამოუთქმელი სიმდაბლე ეწოდება. მოგეხსენებათ, არაერთი მოძღვარი ამდაგვარად განიხილავს ამ საკითხს და მათთვის მიუღებელი და გაუგებარი და გაუცნობიერებელი აღმოჩნდა ღმერთის მოქმედება განსაკუთრებულ სიმდაბლეში გამოვლენილ. თუმცა ორ მოქმედებასთან გვაქვს საქმე. რაღაცა ნაწილმა ეს ვერ გაიგო და ვერ გაიაზრა და ეს მათი პიროვნული არჩევანია და სხვისი არავის ბრალია თუ შეიძლება ასე ითქვას, მაგრამ აი როდესაც დანარჩენმა ნაწილმა უსხეულო ძალებისა გაიგო ღმერთის მოქმედება თუ როგორია განგებულება საკუთარი ესე იგი შემოქმედისა, კიდე უფრო აღმატებული სიყვარულით მიულტოდა მისკენ და კიდევ უფრო მეტად შეიყვარა თუ შეიძლება ასე ითქვას თავისი შემოქმედი, რომელსაც თურმე იმდაგვარად შეუძლია თავის დამდაბლება, რომ დაცემული ადამიანური ბუნების შემწყნარებელი გახდება. ესე იგი, რადგან ანგელოზს არ ჰქონდა მიზეზები დაცემულობის, დაცემის მიზეზები არ ჰქონდა, ასე ვთქვათ, როგორც ადამიანს აქვს ქვედამზიდველი ნებები აქვს ადამიანს და სხეული აქვს და ასე მათ თუ რიყავდა ადამიანს 60-ში ეშმაკის სახით და ასე შემდეგ. Ეს კიდე სხვა საკითხია, რა თქმა უნდა, ცოტა შორს დაგვიყვანს ეს თემა, მაგრამ ეს ერთ-ერთი მიზეზია, რომ რადგან ანგელოზმა ეს გონებით გააკეთა, ეს ნაბიჯი გადადგა დაცემა, მისი სინანულის შირა ამიტომაც არ მოდის, როგორც მიზეზად შეიძლება დავასახელოთ. ჩვენ კი არ დავასახელოთ, დასახელებულია საეკლესიო სწავლებაში. გეთანხმებით, ანგელოზის დაცემა ხარისხობრივად სხვაობს ადამიანის დაცემისაგან. ანგელოზის დაცემა არის შეუნანებელი მდგომარეობა და მიზეზი ამის არის. სწორედ ამის შესახებ მეტყვი, რატომ არის შეუნანებელი მდგომარეობა? თქვენ გამოკვეთეთ ის არსებითი დებულებები, რითაც ეკლესია განმარტავს შეუნანებლობის მიზეზს და მიზეზი არის ის, რომ ანგელოზის დაცემის შემთხვევაში არანაირი ფაქტორი არ მოქმედებს გარდა პიროვნული არჩევანისა. ადამიანის დაცემის შემთხვევაში გარკვეული ფაქტორები მოქმედებენ და თუ კი წმინდა იოანე დამასკელის გარდამოცემას დავეფუძნებით, დიდი მოძღვარი ორ ფაქტორს გამოყოფს. ესაა ხორციელი ქვედამზიდველობა და გარეგანი ფაქტორი.
Chorții elu cădamzi doar la răzgulis comos. Vigața masiarăgi cu asrom chorții anu țeni zege niftieri buneba borote bis caru gahtara. Chorții elu buneba radga nădamieni ședgenili hipostazi anu ori hipostazi ori bunebișe mumcrebiș acu dar hipostași. Izleo da ise ce saz leblobas. Rad arșele bângeloși gamuleniile co. Kerzod răzgulis comos. Angelozi aris martivi hipostazi, modi te-ai scanuartot, adamienir ședgenili hipostazi. Angelozi martivi hipostazi, imitom aris om holo de erti bunebis plobelia, sa cu tari hipostazi, de sulieri buneba, diah, holo adamienir ședgenili hipostazi, radgan, is misi hipostazi, aertiane psul sada scheul, sa nu sulier buneba sada scheul, ebru bunebas, niftier bunebas. Eclesis mame birodesat vnebeb scani hila, vnebeb israubas, vnebeb open orat. Ori grupa tu șeli basit cu as. Arse obs sulieri vnebebi, romansat marjuena e codeba, scoata șoris, dar se obs horțeli vnebebi, romansat marjuena e codeba. Sulieri vnebebi, seti vnebebi, romansat axa sulieblat, scheuli arcirdeb, anu materie arcirdeb, anu nifti arcirdeb. Magalta dam partauneb, rita zdaie ca angelos. Holo, horțeli vnebebi, anu marjuena e seti vnebebi, romelis. Sultan ertad auzileblat scheulis arsebobasat saciroeb. Ai magalitat, nakrovane baris, horțieli vneba, nu marțhena vneba, radgan, nakrovane bis, nebis, axuleba, scirdeba, sultan ertad horțis arsebobat, am șem tocmai și adamian și vlindeba, e smokmedeba. Ezegi, iseuic dau brune, birita dauic, ca ce am jeloba, horțieli, cu edam zidveloba, gulis compsara, imasrom scheuli, oborote bis, haroramet, adamian și meti și sadzlebeli, o tuis arcevan, spirunla, sora darbi martavda. Uketure bis porme bi gamuleni local, sulieri vnebaz gamuleni local, horțieri vnebaz gamuleni local, ramat asta e cina ta, iert mazda meore. Am să-i salvat, m-a urebris tu sunt vopar, unde și eu cunosam situa, m-a uimis ștabă știle vorum, adamie scondă mizezi dat se mi se sută. Tia, tia, stori da ma sus vom tras, romis are o mizezi. Meti sa șoale va miețe, m-a gătit angelus, met, adamie s-a clăbit, da, se tot. Și baton auzileblat. Amas xazi unda gausuat, rom es are co, zegi mizezi datse misa, tsalk iagebuli, mizezi datse misa, oela shemtkhovashi pirovnuli neba, magram meore faktori, amasats gausuat xazi, garda khortseli kvedamzi devlobis, es are garegani faktor, rats angelos shemtkhovashi ar mokmedebs. Rai gulisqmeba garegan faktorshi, ganmarteba shirdeba, sheliba vigatsistvis es gaugebari aghmochtes. Magalit vtkvat, qoltis kargia, magalit upro advilat gasagebia. Rodesas ჩვენი პირველ დედა ევა 60-ში იმყოფებოდა აკძალული ხის ნაყოფთან, მასთან მოვიდა გველი. Ამ გველში მოიაზრება დასაბამიერი გველი, რომელიც ერთ-ერთი სახელია, რაც ერთ-ერთი სახელია დაცემული ანგელოზის. Ანუ, როდესაც ბიბლია გვეუბნება, რომ გველი შედის ურთიერთობაში ევასთან, ამ გველში მოიაზრება დაცემული ანგელოზი. Და ისმა შეთავაზებას უკეთებს და შეთავაზების არსი მდგომარეობს იმაში, რომ აკრძალული ხის ნაყოფი დააგემოვნებინოს. Აი გარეგანი ფაქტორი არის ეს. Ანუ ვიღაცა შენზე გარედან მოქმედებს და კონკრეტულ არჩევანს გთავაზობს, კონკრეტულ მიმართულებას გთავაზობს, რომ მოდი აი ასე მოიქეცი, ასე გააკეთე. Pirul მშობლების შემთხვევაში ასეთი გარეგანი ფაქტორი არსებობს, მერე თავადევა მიდის ადამიანთან. Ამ შემთხვევაში ადამიანზე ვაუხდება გარეგანი ფაქტორი, ხო? Ფიქრის და მსჯელობის დაწყების შესაძლებლობას, ცოდვის მიერი ფიქრის და მსჯელობის შესაძლებლობას, გარეგანი ფაქტორის საშუალებით იწყებს ადამიანი და შემდგომ პიროვნული არჩევანით ამას თანაშე ეზრახება, თუ შეიძლება ასე ითქვას. Მაგრამ ასეთი რამ არ ხდება ანგელოზის შემთხვევაში. Თუ კი ევასა და ადამს ერთი მხრივ ხორციელი ქვედამზიდველობა და მეორე მხრივ გარეგანი ფაქტორი უწყობს ხელს იმაში, რომ მათ შეცოდება აღასრულონ, ანგელოსთან არც ერთი მოქმედებს, ანუ არც ხორციელი ქვედამზიდველობა გვაქვს, რადგან ერთი მარტივი ბუნება, ერთი პოსტაში წარმოდგენილი და მეორე მხრივ არც გარეგანი ფაქტორი მოქმედებს, რადგან ანგელოზის დაცემის ჟამს სამყაროში ბოროტება არ არსებობს. შესაბამისად, ვერც შემთავაზებელი იქნება მისდამი კონკრეტული შეცოდების აღსრულებისა. Როდესაც წმინდა გრიგორი ღვთისმეტყველი ადამიანის მიერ აღსრულებულ შეცოდებას შესაბამისი სახელწოდებით გადმოგცემს, თუ როგორ შეიძლება შეფასდეს, აი ასეთი განსაზღვრება აქვს მოტანილი. Ადამიანის შეცოდებას ეწოდება უნებური შეცოდება. Უნებურ შეცოდებაში რა იგულისხმება, ვიღაცა მას არ მიიჩნევს, რომ ადამიანი საერთოდ არ არის არაფერში დამნაშავე, ბოლომდე გაუცნობიერებელია მის მიერ გადადგმული ნაბიჯი, რადგან ორი ფაქტორი მოქმედებს. Აი მე მაგალითად შემიძლია ასეთი რამ თქვა, ადამიანის შეცოდება ემსგავსება მდგომარეობას, როდესაც პიროვნება მისულია უფსკრულის ნაპირთან, დგას და ფიქრობს, გადავდგა ნაბიჯი თუ არ გადავდგა. Ეს უკვე უგუნურება, ეს მაჩვენებელია იმისა, რომ ჯანსაღად არაზროვნებს ადამიანი, რადგან უფსკრულის პირას მისული, როგორც კი ამას დაინახა, უკან უნდა მობრუნდე. Იმიტომ რომ ნაბიჯის გადადგმა ამ ფიქრით, უნდაც ნაბიჯის გადადგმაზე დაღუპის მომასწავლებელია, მაგრამ მას ნაბიჯი არ გადაუდგამს. Ანუ ადამიანი ჯერჯერობით აი უფსკრულისში რომ გადაიჩეხოს, ნაბიჯი არ გადაუდგამს. აი ამ მდგომარეობაში იმყოფებიან ჩვენი პირმომშობლები შეცოდების წინ. Და ისევ ეს მაგალითი გავაგრძელოთ, მოვიდა ვიღაცა, რომელიც ამ ფიქრის პროცესში ბრჭყალებში შენ დაგეხმარა.
კრა უკნიდან ხელი და ფიქრის პროცესში რომ იყავი და ნაბიჯი გადადგმული არ ქონდა, დაგეხმარა ნაბიჯის გადადგმაში. Აი უნებურ შეცოდებაში ეს გულისხმება, მე დამნაშავე ვარ, უფსკულთან ყოფი რომ არ ვრუნდები და ეს ჩემი უგუნურების ბრალია, მაგრამ ვიღაცა დამეხმარა გადაწყვეტილების მიღებაში, მაშინ როცა ანგელოს შემთხვევაში ასეთი რამ არ ხდება. ანგელოსმა სრულად გააცნობიერა, რომ ის საკუთარ შემოქმედს უპირისპირდებოდა და მოდი ასე ვთქვათ, სადაც სრული გაცნობიერებულობა იქ უკვე უკან დახევა, სინანული, პატიების თხოვნა აღარ ხდება, შესაბამისად ხარისხობრივად გაცილებით აღმატებული ადამიანის ანგელოზის შეცოდება და გაცილებით უფრო ესე იგი ნაკლებად შეფასებულია უკეთურების ხარისხს თუ კი ავიღებთ ადამიანის მიერ აღსრულებული. ამან გამახსენა ერთი საკითხი. კონკრეტულად გულისხმობ იმას, რომ აი სასოფელში მყოფი ადამიანები უკვე აღარ დაეცემიან. Და რატომ აღარ წმინდანები უკვე აღარ მოხდება მათი დაცემა და რატომ აღარ მოხდება, რაც ახლა ვახსენეთ. ადამიანის დაცემა მოხდა გამოუცდელ მდგომარეობაში. ის მის დაცემული ბუნებიდან ცხონდა, რომ ამაღლდა და განიწმინდა და განიღმრთო. Მისი დაცემა ხელმეორედ აღარ მოხდება. ხოლო ანგელოზის შემთხვევაში ერთგან მახსოვს იოანე სინელი წერს, უკეთო ანგელოზმა შეინანოსო, ისიც ცხონდებაო, მაგრამ ეს შეიძლება ცოტა ისე ხატოვნად წერს. პირობითი გამოთქმა. უკეთო შეინანოს, მაგრამ სინანული არ არის მასთან, რადგან მასი როგორც მისი ეს ნაბიჯი როგორც თქვენ ახსენეთ, ეგო გონის მერად გადაწყვეტილი და ესეთი გააზრებული ნაბიჯი ვიდრე ადამიანის. გეთანხმები, წმინდა იოანე სინელის ის შეფასება, რაც თქვენ ახსენეთ, ღვთის მოწყალების აი ამ განუზომელი უფსკრული წარმომჩენია, რომ თუნდაც მან შეინანოს ღმერთი მასაც შეიწყალებს, მაგრამ ეს არასოდეს აღარ მოხდება საეკლესიო ლიტერატურა ასეთ რამეს გვეუბნება, რომ ანგელოზის არჩევანი, ანუ მისი ნებელობა ასეთ ტერმინითაა განმარტებული. შეუნანებელი არჩევანი ეწოდება საეკლესიო ტექსტებში. შეუნანებელი არჩევანი რას ნიშნავს, მე მგონი ყველასთვის გასაგებია, სადაც ცვალებადობა აღარასოდეს აღარ მოხდება. Ანუ მუდმივად უკეთურებისკენ არის მიმართული. მაშინ, როდესაც ადამიანის შემთხვევაში სხვა ვითარებასთან გვაქვს საქმე, ადამიანი რადგან ბოლომდე სრული გაცნობიერებულობით ცოდვას არ აღასრულებს, თუმცა პიროვნული არჩევანია და დანაშაული მიუძღვის, რა თქმა უნდა, ამ დანაშაულის შესაბამისი საშიშელი განეკუთვნება კიდევაც, რჩება შესაძლებლობა მისი კვლავ აღდგინებისა და აი ამიტომაცა რატომ არ მოევლინა ქვეყნიერებას ღმერთი ანგელოზის სახით, არა? არამედ მაინც და მაინც ადამიანური ბუნება შეიწყნა, ვინც მიმღებია სინანულისა, მას იხსნის, ვინც არ არ მიმღები სინანულისა, იძულების წესით მოქმედება იქ არ ხდება. წმინდა გრიგოლ მოსელის სიტყვები მახსენდება, იძულები თქმულს არასოდეს ვიტყვით სათნოებად. Ანუ თუ კი იძულები თქმული სათნოება არ არის, ჩვენ შეგვიძლია ასე ვთქვათ, რომ ღმერთი მხოლოდ სათნოებას მოქმედებს და თუ მხოლოდ სათნოებას მოქმედებს, ისევ ის განსაზღვრება, იძულები თქმულს არასოდეს ვიტყვით სათნოებად. იძულებითი მოქმედება, მოდით ასე ვთქვათ, მერც არ შეუძლია, რადგან მისგან აღსრულებული ყველა მოქმედება სათნომოქმედებაა, ხოლო სათნოებაში იძულება არ არსებობს. შესაბამისად, ვინც პიროვნულად მიმღები იყო გამოხსნის საიდუმლოსი, აი სწორედ მის გამოსახსნად მოევლინა ცუდ სოფელზე მაცხოვარი. ვინც არ არის ამის მიმღები, ის კვლავ გავიმეორებს შეუნანებელ არჩევანში მყოფი, მარადიულად ამ მდგომარეობას განუკუთვნებს საკუთარ თავს და იქ ცვალებადობა აღარასოდეს აღარ მოხდება. ამას გვეუბნება საეკლესიო ლიტერატურა, ეკლესიის მამათა შესაბამისი ეგზეგეტიკა. ჩვენი გადაცემის დრო დასასრულს უახლოვდება. ჩვენ ვახსენეთ რამოდენიმე წყარო: დიონისე არეოპაგელი, არეოპაგეტიკა, სხვადასხვა მამები ანგელოზთა შესახებ სწავლებაზე, ასევე ვახსენეთ წმინდა წერილი, რომელიც არის უპირველესი წყარო ყველა სწავლებისა ეკლესიაში. Მოკლედ შევაჯამოთ ძირითადი წყაროები, რასაც ეყრდნობა ეკლესია ანგელოზთა ანგელოლოგიის შესწავლის დროს. ძირითადი წყაროები ყველაზე არსებითი გამოვკვეთოთ გეთანხმებით. ეს არის წმინდა დიონისე არეოპაგელის არეოპაგეტული კორპუსი და საეკლესიო ტრადიციაში სწორედ დიონისე არეოპაგელი მიიჩნევა არეოპაგეტული კორპუსის ავტორად, ამასაც ხაზი უნდა გაუსვათ. ეს გახლავთ ქართულად იმ თავითვე იყო თარგმნილი მაქსიმე აღსარებლის კომენტარები თურქ ეფრემ ცირის მიერ. კი ბატონო, იმდენად მნიშვნელოვანი შრომების კრებული იყო ერთი თუ მეორე, ანუ არეოპაგეტული კორპუსი თუ განმარტებები მასზე დართული, რომ აი ჩვენმა დიდმა წინაპრებმა გულისხმაყვეს ამის უთარგმნელობის, თარგმანის აუცილებლობა და როგორც თქვენ აღნიშნეთ, ძველი ქართული თარგმანით ის დღევანდელ დღემდე შემონახულია და გარკვეული ნაწილი არეოპაგეტული კორპუსის სრულადაა გამოცემული, მაგრამ წმინდა მაქსიმე აღსარებლის ყველაზე დიდი ნაშრომი ანგელოზთან ზეციერქიის შესახებ, ზეციური ერქია იქნება ეს თუ ანგელოზთა შესახებ დასების ძირითადად ეს წყაროს. წმინდა დიონისე არეოპაგელი, წმინდა მაქსიმე აღსარებელი და შემაჯამებელი სახით შესაბამისი სწავლება დაცული არის წმინდა იოანე დამასკელის გარდამოცემის იმ თავში, რომელიც ანგელოზებს უკავშირდება. მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. Კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი ბრძანდებოდა
ღვთისმეტყველების დოქტორი ირაკლი ორჟონია. Დროებით გემშვიდობებით.